ალეკოელის საშუალო სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში 3 საათში გამოკითხავენ. დეპუტატს საპროტესტო აქციის დროს მასზე ფიზიკური ანგარიშტორების შესახებ დაუსვამენ კითხვებს. ჯერ უცნობია დაიბარებენ თუ არა გამოკითხვაზე პოლიციელებს, რომლებიც სავარაუდოდ ელისაშვილზე ძალადობაში მონაწილეობდნენ. დეპუტატი კონკრეტულ სახელებსაც აზუსტებს, როგორებიცაა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ხელმძღვანელი ანზორ ჩუბინიძე და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროსი ვაჟა სირაძე. ელისაშვილზე პოლიტიკურ ვენდეტად აფასებენ მომხდარს ოპონენტები. მამუკა მდინარაძისთვის სახეში დარტყმის გამო. მართველი პარტიის რიტორიკა კი უცვლელია და დეპუტატზე თავდასხმას ისევ ამართლებს. ნანო ჩაკვეტაძე მოგვიყვება საქმის დეტალებს. ალეკო ელისაშვილის სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გამოკითხვაზე რამდენიმე საათში მივა მოქალაქეების ლიდერმა სპეციალური საგამოძიებო სამსახურის შეკითხვებს უნდა უპასუხოს კანცელარიასთან გამართულ საპროტესტო აქციაზე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. ალეკო ელისაშვილი ამტკიცებს და ეს პრინციპში მედიაში გავრცელებულ კადრებშიც ნათლად ჩანს, რომ დეპუტატს პოლიციელები ფიზიკურად ნამდვილად გაუსწორდნენ. ამის შემდეგ ის კანცელარიის შენობაში ძალის გამოყენებით შეიყვანეს, სადაც ელისაშვილი ხვდება, რომ ცხარე კამათი ჰქონდა ანზორ ჩუბინიძესთან. მის მიმართ კი განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩეოდა ვაჟა სირაძე. პოლიტიკური ვენდეტა და მდინარაძის პირადი შურისძიება. ასე აფასებს ელისაშვილი მომხდარს. არასამთავრობო სექტორი და ოპოზიცია კი სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს საქმის ეფექტური გამოძიების წარმართვისკენ მოუწოდებს. პარლამენტის თავმჯდომარეს კი საკუთარ ვალდებულებებს ახსენებს დაგმოს ძალადობა და შესაბამისი ზომებიც მალევე მიიღოს. ელისაშვილის წინააღმდეგ განხორციელეს ჩვეულებრივი არ ვიცი ყაჩაღური რაღაც თავდასხმა. ამ ხელისუფლებას უნდა მოვთხოვოთ სირაძის და ჩუბინიძის გადაყენება და დასჯა, მაგრამ ახლა ეს არის იგივე, რომ ბიძინა ივანიშვილის გაგდება მოთხოვო გომელაურს, ამიტომ მოლოდინი მაღალი არ გვაქვს. პოლიციას აწერია, რომ მემსახურები საქართველოს, მე ვერ ვხედავ, რომ ბევრი მათგანი განწყობილი იყოს საქართველოს სამსახურში იდგეს. ისინი როგორც გომელაური ბიძინა ივანიშვილი სამსახურში დგანან, ასე დაბეჭდება მჩება. სხვანაირად ვერ გამომართლებ იმას, ვერ ახსნი უბრალოდ იმას, სხვა ახსნა არა, რაც ალეკო ელისაშვილს გაუკეთეს. ადამიანი, რომელიც თქვა შეიყვანეს იქ, მერე ფიზიკურად ორჯერ გაუსწორდა, კადიროველები აკეთებენ ასე, რომ მერე შეფს ანახონ ბოს, ნახე რომ როგორ ცემეთ შენი ტერი. მოქმედი სამართალდამცავი ორგანოებისაგან მეპირადად არაფრის მოლოდინი არ მაქვს, იმიტომ რომ სამართალდამცავი ორგანოები რო თავის სიმაღლეზე იყვნენ ამ ქვეყანაში, ობიექტურად იძიებდნენ ყველა ფაქტს, რომელზეც რაიმე ტიპის ინფორმაცია არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ შედეგებამდე არ მივიდოდით. არ მივიდოდით საერთოდ იქამდე, რომ პარლამენტში პარლამენტის წევრები ერთმანეთს ცემდნენ. არ მივიდოდით არც იქამდე, რომ შემდეგ პოლიტიკური ვენდეტის, ესე ვთქვათ, საჭიროების წინაშე დამდგარიყავით. ახლა კაციტაძის უწყებამ უნდა გაარკვიოს, ქონდა თუ არა ადგილი პოლიციელების მხრიდან ძალის გადამეტებას ალეკო ელისაშვილის მიმართ. დეპუტატს პოზიტიური მოლოდინი ნამდვილად არ აქვს. არ ფიქრობს, რომ გამოძიება ობიექტურად წარიმართება.